ხართულ სახარებაზე, რომელიც ეხება გადარინელთა სოფელთან ეშმაკეულის განკურნებას ჩვენი მაცხოვრის მიერ. თავდაპირველად ალბათ კარგი იქნება თუ კიდევ ერთხელ შევახსენებთ აი ამ თავის მოკლე შინაარსი, რასთან გვაქვს საქმე და შემდეგ უკვე მის სიღრმისეულ განმარტებას შევეხოთ. Შევეცდები თქვენთან ერთად მოკლედ ვისაუბრო ამ თემაზე. Ძალიან საინტერესო ამბავი გახლავთ ეს ერთი შეხედვით თითქოს ჩვეულებრივი სახარებისეული თხრობა, როდესაც ჩვენ ნახულობთ რომ იესო ქრისტე სხვადასხვა სასწაულს აღასრულებს და აქაც აღასრულა სასწაული, როდესაც ეშმაკები განდევნა ადამიანისაგან. თუმცა კი იმდენად მნიშვნელოვანი გახლავთ ეს თხრობა, რომ სამ მახარებელს მათეს, მარკოს, ლუკას აქვს აღწერილი თავიან სახარებაში და მეცაც გეტყვით ჩვენ ყოველ კვირეული სახარებები, რომელსაც ვცდილობთ რომ განმარტოთ ხოლმე ჩვენი მაყურებლის წინაშე, აი ამ ყოველ კვირეულ სახარებებში აი ეს სახარება ეხლა თუ შეგხვდა მეხუთე კვირა იყო სულიწმინდის გარდამოსვლიდან მათეს მიერ მოთხრობილი, დაახლოებით 23 კვირა სულიწმინდის გარდამოსვლიდან შეგხვდება ლუკა მახარებლის მიერ მოთხრობილი. ანუ ერთი და იგივე შინაარსის ამბავი სხვადასხვა მახარებლის მიერ მოთხრობილი ჩვენ წელიწადის განმავლობაში ესე შეგხვდება რამდენჯერმე და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი რომ არ ყოფილიყო არ შეიტანდნენ ამას ესე საკითხავად, საკვირაო სახარების საკითხავად. ვითომ ერთი შეხედვით ისევ გავიმეორებ ერთ სახარებისეული ჩვეულებრივი თხრობა, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგანაც ორჯერ შეგვახსენებს ამას ჩვენ წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია, ორჯერ მოგვითხრობს ამ საკვირაო სახარებებში. თვითონ შინაარსი ამისა რა გახლავთ მე შევახსენებ მაყურებელს და ამის შემდგომ უკვე შევეცადოთ რომ გავმარტოთ. მაცხოვარი გადადის გალილეის მოპირდაპირე მხარეს, გალილეის ტბა არის და ტბის მოპირდაპირე მხარეს იყო ესეთი ორი მნიშვნელოვანი ქალაქი, ერთს ერქვა ღადარა, მეორეს გერგესი და სხვადასხვა მახარებელი სხვადასხვა სახელს ახსენებს. ანუ ქალაქის მნიშვნელობის მიხედვით აღნიშნავენ რომ აი გერგესეველთა მხარეში იყო მისული მაცხოვარი ან ღადარინელთა მხარეში. ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, მთავარია რომ ყველა განმარტებელი ამაზე თანხდება რომ ამ გალილეის მოპირდაპირე მხარეს ნავით გადავიდა მაცხოვარი, სადაც მას გადავლენ თუ არა ნაპირზე შემოეგებება ორი ეშმაკეული. ესე მოგვითხრობს მათე მახარებელი რომ ორი ეშმაკეული, მაგრამ მარკოზი და ლუკა მოგვითხრობს ერთის შესახებ. აქაც თანხვდებიან განმარტებლები რომ ეშმაკეული ორი იყო, მაგრამ მარკოზმა და ლუკამ აღწერეს ის რომელიც უფრო მეტად იყო შეპყრობილი, მეტად იტანჯებოდა და მისი განკურნება რაღაც უფრო ძნელ საქმეს წარმოადგენდა, მეორე უფრო ნაკლებ მნიშვნელოვნად მიიჩნიეს და ამიტომ არ აღწერა მარკოზმა და ლუკამ. ასე რომ აქაც არ არის წინააღმდეგობა რომ რაღაცა მკითხველი არ ჩავარდეს, რაღაცა შეკითხვები არ გაუჩნდეს რომ რატომ იქ ორი წერია და სხვადასხვა ამბავი ხო არ არის, არა, ეს ერთი და იგივე ამბავი. შემოეგებება მას ეს ორი ეშმაკეული, რომელიც ევედრება რომ დროზე ადრე მოხვედიო ჩემ სატანჯველათო და ნუმტანჯავ მე ეს ეუბნებიან მაცხოვარს იესო ქრისტეს. აი მათესთან უფრო მოკლედ არის ეს ამბავი მოხწერილი. ლუკასთან და მარკოსთან ძალიან ვრცელი ამბავი რომ იქ აღწერს ნეტყობა პეტრე მოციქულის შეიძრა აი ამ ეშმაკეულის ნახვით რომ მერე მისი კარნახით აქვს მარკოს დაწერილი სახარება და ძალიან წვრილმანებში აღწერს რომ ეს ადამიანიო მრავალი წლის განმავლობაში ტანსაცმელი არ ჩაეცვაო, დარბოდაო საფლავებს შორის და რაღაცა უაზრო ხმებით ბღაოდა როგორც ცხოველი და თავის თავსო დაიკოდა, ანუ თავის თავს დაიჭრიდა და ავნებდა საკუთარ სხეულს და აშინებდა გამვლელ გამომვლელს და მრავალჯერ შეკრესო ჯაჭვებით და ბორკილებით და ნუ წვეტდა ამას ყველაფერს, რაღაც არაადამიანური ძალა ჰქონდა მიცემული მას ეშმაკისაგან. და მაცხოვარი ეკითხება რომ რა არის შენი სახელი, ესეც ლუკასთან ხდება ამისი მოთხრობა და ის პასუხობს ლეგიონი. ლეგიონი გახლდათ მაშინდელი ჯარი რომელიც 6000 კაცისგან შედგებოდა და ამ სახელს გამოიყენებდნენ ძალიან ხშირად რაღაცა მრავლობითი რიცხვის აღსანიშნავად, ანუ რაღაცა უთვალავის აღსანიშნავად შეიძლება ესე ითქვას, რომ უნდათ ითქვათ რომ რაღაც ძალიან ბევრი იყო, თქვათ ვინმე რაღაც რაღაცის რაოდენობა, ამბობდნენ რომ ლეგიონია მისი სახელი და ესეც ესე პასუხობს რომ ლეგიონია ჩემი სახელი. და ევედრებიან ისინი რომ ჩვენ ოფსკულში ვარ ჩაგვაგდო, არ უფლება მოგვეცირო ამ ღორების კოლტში შევიდეთო, რომელიც იქვე მძოვარი იყვნენ ეს კოლტი ღორებისა და მაცხოვარი მისცემს ამის უფლებას, ეს ღორების კოლტი გადაიჭიხება ზღვაში, მე ძალიან მოკლედ ყვები რომ დროში არ შევიზღუდოთ, გადაიჭიხება ზღვაში და მწყემსები გაკვირვებულები გარბიან, მოყავთ მთელი მოსახლეობა უახლოესი სოფლებიდან რომ ნახონ რა მოხდა
Da, n-a xavi n-aia meșma că ultramul s-a zvera băuda vera n-a irijat, cu șemosils, cu ians, moazrone, cu care mătșcauri spre cheptan, mici situi sunt smenels. Da, eschalchi, eșchvete ba mătșcauri sunt adio, cu engan vac nu găcir de pe. Da, martlas mătșcauri, taș de ba n-amși, da, își prunde ba tavis că ganaș calileș. Tun să cîi eșchvete ba, își cam curne buleș, mă că ulirom, nicine mitz amiguanu, thanu da, ai un nebarom arășe, n-a cunda darce, da, îi cadă go. Tura găgeta și întoi zgomotma. Aș găhla tot măcule tragați se. Șerte buli, samiwe maharobli smier meșe vețad derom. Rătșt cuat matestan măcule tari se suprotzlat Marco standa Luca standaris. Ola ertat bet cuat cu întoi. Tumsa că nicu pro. Schodas schoana irat se. Schodas schoana iriam. Este cei trogurari se romerți da igi ve adamian ma. Profesorat schodas schoana adamian ma romerți da igi ve ambave axteros. Auzileblat schodas schoana irat axtere. Dimitoru erti răgat se erti suprom nisnul lovans xedavs meore suprom meore nisnul lovans. Tumsa că erti ambauzia sau bariac. Sore damazia la baragiro motciculebi amas axterdnen. Ise rogurt smat solit sminda carna xopta. Răcii xeba tuito naman bis răgat se este gansac utrebul nisnul lovas. Ramdeni mesak etri შეიძლება გამოვყოთ ერთი ის რომ როგორ შეიძლება ეუფლებოდეს ადამიანს ეშმაკი მეორე ის რომ რასაჭირო იყო ამ მოღორების კოლტის თქვათ წყალში გადაყრა და თუ მას შეეძლო განკურნება და რა მაშინ საერთოდ გაიქრო ეს ეშმაკი რა რატომ იყო ამის საჭიროება და მესამე თუმცა კი მრავალი შეიძლება საკითხზე ვისაუბროთ უბრალოდ ვერ მოვასწრებთ მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია და მამები რასაც მიიჩნევენ ამას მოგახსენებთ მესამე ის რომ ეს ხალხი როგორ ვერიტევს მაცხოვრის აი ამ იქ ყოფნას იმის მაგივრად რომ ესეთი სასწაული ხილეს და რაღაცა მადლიერება გამოიდეს უნდა წახვიდეო ჩვენგან იმიტომ რომ რაღაცა ზარალი მიადგა და ფიქრობენ რომ ეს კაცი ახლა ჯერ ნაპირზე არ გადმოსულა და უკვე ამ ხელა ზარალია ჩვენა და კიდე უარესი რამ არ შეემთხვეთ Da, imas aruqurebeno, tvkat kan ganikurna adamiani, romlis gamots isini ver bedavdnen ai am gzaze gamovlas. Imitom rom es ragats ara adamianuri zalis mkone katsi sheizleboda tavs dasxmoda mat. Pirveli rats unda itkvas es gakhlavt is rom rogor sheileboda sheileba rom euplebod daeuplos adamians eshmaki. Qvelashe ari ezeros da es zalian iseti sakitxi gakhlavt, magram es aris adamianis tavisupali neba. Rodesats adamiani ar ეწინა აღმდეგება ბოროტ ძალას, რომელიც რაღაცა თავისი ბოროტი მარცვლის ჩაგდებას, დათესვას ცდილობს ადამიანის გულში და არანაირ წინააღმდეგობას ადამიანი ამას არ უწევს. Ანუ ეს შეიძლება ჩვენ მრავალი მაგალითი მოვიყვანოთ და ალბათ უპირველესი მაგალითი როგორ შევიდა ბოროტი თქვათ პირველ ადამიანში როგორ მოახერხა მისი ცდუნება გახლავთ ამისი საუკეთესო მაგალითი რომ რაღაცა პროვოკაციის გზით არავითარ შემთხვევაში ბოროტი ადამიანს თავისი ნამდვილი სახით არ წარმოუდგება არ ეჩვენება ის ნამდვილი სახით იმიტომ რომ მისი ნამდვილი სახე რომ ადამიანმა იხილოს არავითარ შემთხვევაში არ დათანხმდება მასთან მეგობრობას შიშისგან შეიძლება გული გაუსხდეს ამიტომ ნახეთ ევასთან მიდის გველის სახით და გველიო ესე წერია ძალიან დაახლოებული იყო ადამიანთან და ევას. ეხლა ეხლა გვაქვს ჩვენ აღქმა რომ გველი რაღაცა შეიძლება ისეც ცხოველად გვეჩვენებოდეს, მაგრამ მაშინ ხომ გარეული ცხოველი არ არსებობდა, ყველა ცხოველი შინაური იყო და ყველა ცხოველი ადამიანის ბრძანებას ემორჩილებოდა. ასე რომ გველი უფრო მეტად დაახლოებული იყო თავისი სილამაზის თუ არ ვიცი რის გამო და როგორ იყო, მაგრამ დიახ და გველი დაელაპარაკა ევას და თან ნახეთ როგორ შეკითხვას უსვავს პროვოკაცია უკვე ამბობს რომ ყველა ხის ნაყოფის ჭამა აგეგრძალათ რაც ედემშია და ევა აყვება ამ პროვოკაციას დევნება არა ყველასი არა მხოლოდ ერთის აი ეს უკვე პირველი ნაბიჯია ბოროტის მისაღებად იმიტომ რომ ჯერ პროვოკაციულია შეკითხვა მეორე გველი რომელიც აქამდე არ ლაპარაკობდა ეხლა ალაპარაკდა ხომ უნდა გაგიჩნდეს რაღაცა კითხვა რომ შენ როგორ ახერხებ ამას და ვინ მოგცა მის უფლებ. აი ამ პროვოკაციას აყვება იმდენად რომ არა ერთი ხი მე ისე უნდა რომ იცით რატო იმიტომ რომ იმას თუ შეჭამ რომ გახდები ისეთი როგორი ღმერთია. ევა მიცის რომ ნამდვილად ამისთვის არის შექმნილი ადამიანს და თვითონაც რომ ღმერთნი უნდა გახდნენ ესენ. მაგრამ უნდა გახდნენ იცით რითი რაც მათ მიცემული აქვთ ესე იგი ბაღი დასამუშავებლად ცხოველების სახელის დასარქმევა ანუ ბაღი ფიზიკური შრომაა ცხოველების სახელის დარქმევა ინტელექტუალური შრომაა და იმ ხის ნაყოფის არ მიღება გახლავთ მარხვა ანუ ასკეტიზმი და აი ამ
sami șertebuli, ragața Adamianis, se mogoce obit, unda gani gmurtoni, se nici nu dați avidne, magram e scola peri, ragața dros saciroeps, e scola peri, ragața șens moșurne obas saciroeps, da, ah, turme marti, o tager moc, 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 turme sulat bili opila, e zgahlaut storet magie, rodesat scautsnobi reblata, ketep sa Adamiani, amazda. Ucanonobis, dak anonobas romc, dak anonobas romc stilos. Ez gahlavc, ore deșmakis miheba Adamianshi. Anu, ucanonoba, icis rom gmerti unda gahtes. Magram ucanonot stilos amas. Ai ez gahlavc, diah iolik zid, ucanonot, anu, utchresom, ai si arșei lebarom gahte gmerti unda gahte ese. Desi arunda, stilos hoana irat ce mouaros amas, da, advilat miahcios imas, cu atristuisa caris mocodebul. Ai ez gahlavc miheba pirueli, misarom, rogurșei leba Adamian se uplos borot. Rodesa cistavis gulis cars gauchsnis, da mihebs misit, was polemica și șeva, mastanda, ai ragața ese imas gamartaus saubars, uke mihebuliaus, ertina bijiga dat gmulia borot eschridan, da amadamian sat. Gulis care gahsnele aux mis misareva. Bravali magalit, iudam rogurmi, matshovar su urebda, oveld giurat mis sa axrulebul sa staulep su urebda, tertiram maxendeba, iudastan da kavshirebitrom, rasambops Ioane Kropiri, ertet kadageba și rodesac, hutipurit matshovar ma hutiatasikaci dahapura. Tanarčenili, namusrevi, tormeti godori agripis. Ești citit rasnișnă darom, tormet mamociculma, titom tito godori moiki da zugzeda, midi odnem zaze, udabnoși, godori stare baduili hoararis. Da iuda se obneba, iuda neokriperi, ovela periro da gavec dao, kua micuale buli sa agdgena tu, is ragaca, tu ali sa ahela brmistuis, es rogur da gavec dao, im sim zime godor sa tareb dio. Hutipuridan na kurthi, hutiatasikacit da purebulis, darčenil, godur satare, esmaic humarunda da gvitske vodau. Aserom, hteba ese gulis karis gahsna, Adamianis hridanda, ese șeileba e uplos Adamians borot. Malo, talent sunt adrog, ce va da, ma urebul sa trăim pas, hot pe urișa kit hot șemovit, da, talent, da, ma urebul kit hot garmert ebas, ai ratom. Muhtenili s-a stăulit, ile s-a cadarinele mari, gastui s-a stăulit, m-a stăit o ebinet, m-a ticui, a ne-au dat petre și și rasnișnă, sta cadarinele ta și și rasnișnă, s-a rămas cu imartos, m-am om. Diah, Petre și și razgulis smoben, nu ca trebuit? Ese girame tu și și te adidita și probili, unes Petre mociculi ce probili, o și și, da, s-a stăus supos, ga nu e ce-mi garame tu ca ți-ți obiua. A, gasa gebi, a, nu, mi me guna am sahar evident, da, ca arțeria. Gasa gebi, tu iton gadarin elebs rașcir dat getur, ese nici unes armarte, ziri te dat berznebi, unen ese damiane bi da asirie lebi, rom lebi ca iam kalakepșit schaurobne, tu mțac ebrei lebi schaurobne, nac, da, ari sau barimaze rom, ebrei lebs egzalebu dat certot ola imisa ro gori qolodat da an misi khortsi echamatan shekhebodnen gors utsmindur tskhovela ditulebodda magram radgana tsarmartebi მიირთმევდნენ ამ ღორს ებრაელებისთვის ეს ერთგვარი შეიძლება თანამედროვენაზე რო ვთქვათ ბიზნესი იყო იმიტომ რომ ამ ღორის კოლც იყოლიებდნენ და მერე თვითონ კი არ ეხებოდნენ წყემსიც დაქირავებული ყავდათ და გაყიდვითაც სხვას გარ მაგრამ მოგება მათ რჩებოდათ რაც ჟულით ეკრძალებოდათ იმიტომ რომ არ უნდა ქონოდათ ესეთი უკანონო ვთქვათ შემოსავლები მათ ამიტომაც ამ ღორის კოლტის დაღუპვა ვის ეკუთვნოდა ეხლა აქ დაკონკრეტებული არ არის ეს ებრაელების კუთვნილება იყო მართლა თუ ამ ღადარინელთა წარმართი ხალხის კუთვნილება იყო. თავარი ერთი რამ მოხდა რომ ამ ღორის კოლტში ეშმაკები ევედრებიან რომ აქ შეგვიშვითო, იმიტომ რომ მიზანი რა აქვს ბოროძალას, რომ თუ კი დაინახავს ეს მოსახლეობა რომ და დაიღუპა მათი რაღაცა ღორის კოლტი და დიდი შემოსავალი დაკარგეს, ისინი მის ქადაგებას აღარ მოისმენენ. ანუ ეშმაკების მიზანი ეს არის. Და მაცხოვარი მაინც გააკეთებს ამას. რატომ გააკეთებს? იმიტომ რომ მაცხოვარი წინასწარმჭვრეტელია, რომ მისი სიტყვის მიმღებელი იქნება ადამიანი თუ არ იქნება. ისინი მაინც არ მიიღებენ მაცხოვრის სიტყვას. Თუ კი არ დაიღუპება ეს კოლტი, საერთოდ არ გამოვლენ სანაპიროზე და ამ განკურნებულ ეშმაკებულსაც არ ნახავენ. ამიტომაც მაცხოვარი თანხმდება, რომ ეს ღორის კოლტი დაიღუპოს, იმიტომ რომ ისინი მაცხოვრის სანახავად კი არა, თავიანთი დაღუპული ღორების სანახავად მოდიან აქ და დასატირებლად იმ თავიანთი შემოსავლისა, რომელიც დაკარგეს. Და ნახულობენ, იძულებული არიან ნახონ ეს განკურნებული ეშმაკეულიც. Და ამიტომაც ვერღებულობენ ამ ეშმაკეულის განკურნება კი არ გაუხარდებათ, რომ თქვათ, ის უფრო გადასწონის ის გლოვა იმისა, რომ დიდი შემოსავალი დაკარგეს. ამიტომაც ეხვეწებია, რომ უნდა წახვიდე აქედან, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ ეს კაცი თუ ესეთი სასწაულების მოხდენა შეუძლია,
ჩვენ ვართ წარმართები და ჩვენს გამოსასწორებლად ამან შეიძლება კიდევ უფრო მეტი ზარალი მოგვაყენოს. Ამიტომაც ისინი რადგანაც ამ მატერიალურზე არიან გადაგებულნი და მხოლოდ ამას ფიქრობენ და სულიერი ზრახვა ნაკლებად გააჩნიათ, ეხვეწებიან მადლიერების გრძნობას საერთოდ არ გააჩნიათ იმისა, რომ ამ გზაზე გავლა უკვე თავისუფლად შეეძლება და თავდასხმის საშიშროება აღარ იქნება ამ მეშმაკეულისგან. ესე ეხვეწებიან, რომ უნდა წახვიდეო ჩვენგანო და მაცხოვარი რა თქმა უნდა მიდის მათგან. Მაგრამ უტოვებს მათ ამ ადამიანს, რომელიც ქადაგებას იწყებს აი ამ 10 ქალაქი ერქვა ამ დასახლებას, სადაც 10 ქალაქი მდებარეობდა, 10 ძირითადი ქალაქი და 2 ძირითადი, როგორც მოგახსენეთ, ეს გერგესეველთა იყო და ღადარინელთა ქალაქები და მიდიან და ამ 10 ქალაქში საქადაგებლად ტოვებს ამ ადამიანს. Da, ეს არის უმადურობის განცდა, ეს არის ამ მათი მხრიდან და ეს არის მიჯაჭულობა ამ ქვეყნიურზე და შიში იმისა, რომ კიდე არ დაკარგონ რაღაცა მატერიალური შემოსავალი არ დააკლდეთ. Რაც შეეხება პეტრე მოციქულს, პეტრე მოციქულს პირიქით აქვს ეს ყველაფერი. პეტრეშიში მდგომარეობს იმაში, რომ მან იხილა უდიდესი სიწმინდე. მან იხილა, როგორ ემორჩილება მაცხოვარს ბუნების რაღაც ზღვა, ქარი და ხო, დუნების ძალების სტიქია, როგორ ემორჩილება, იმიტომ რომ აღელვებული ზღვა დააწყნარა და უთხრა, რომ აი პეტრემ ყველაზე კარგად იცოდა თავისი საქმე, ეს იყო თევზაობა. Და მთელი ღამის განმავლობაში თევზაობდა და ერთი თევზიც ვერ დაიჭირა. Ანუ მიხვდა, რომ არ არის ახლა თევზის ჭერის სეზონი მთელი ღამის განმავლობაში და უცბად დღისით ხვდება მაცხოვარი და მაცხოვარი ვნება, რომ აბა ჩადე, ბადე და ამოიღე. როდესაც პეტრემ კარგად იცის, ყველა მეთევზემ კარგად იცის, რომ ღამ მეთევზე იჭრება დღისით ძნელად. Და ამ პეტრემ კარგად იცის, რომ დღისით გამორიცხულია, რომ ამ ტბაში მან თევზი დაიჭიროს. მაგრამ ნუ მორჩილების მიზნით, რომ არაწყენინოს ადამიანს, ჩაუშვებს ბადეს და ბადე სიმძიმის გამო ვეღარ ამოაქვს იმდენი თევზია და რომ მიხილავს ამას, მიხვდება, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი. Იმიტომ რომ მაცხოვარი ძალიან ხშირად ღმერთი ადამიანს ხშირად ცდილობს იმითი დაარწმუნოს, რაც მას ყველაზე კარგად ესმის. Ну რაღაცა ფიზიკოსი როდაც ცდებს ატარებს ამ კუთხით, რაღაცა ცდილობს, რომ ამითი მიახვედროს ღმერთის არსებობას და ვიღაცა ისტორიკოსი როა ასე და სხვანაირად და ეს მეთევზე იყო და თავისი საქმიანობით უნდა რომ მიახვედროს პეტრეს თუ ვინ არის, რომ ის არის ღმერთი მბრძანებელი ყველაფრისა, ბუნებისაც და ადამიანისაც და აგერ ხედავთ ეშმაკისაც, იმიტომ რომ ეშმაკს თურმე ღორების კოლტში შესვლაც კი არ შეუძლია მისი ბრძანების გარეშე. ასე რომ პეტრეშიში მდგომარეობს იმაში, რომ მან იხილა ესეთი სიწმინდე და მას აქვს განცდა, რომ თვითონ არის ცოდვილი და შეხება მასთან, აი ერიდება, ვერ ბედავს ამას დევნება, რომ განვედ ჩემგან, რამე თუ კაცი ცოდვილი ვარ მე. განსხვავება აი ამ ღადარინელთა და პეტრეს შორის სწორედ ეს გახლავთ, რომ ისინი პირიქით აგდებენ მას, იმიტომ რომ რაღაცა მატერიალური ზარალი არ მიადგეთ და პეტრესი პირიქით არის, იმიტომ რომ ამ სიწმინდესთან შეხებით უფრო არ დაისაჯოს, იმიტომ რომ თვითონ აცნობიერებს როგორი ცოდვილია და უფლება არ აქვს იმისა, რომ აი ამ სიწმინდესთან შეხება კონდეს. ეს არის პეტრეს თავმდაბლობა და იქ წარმართი ადამიანების რაღაცა უმადურობა, რომლებიც მხოლოდ მატერიალურზე ფიქრობენ. დიდი მადლობა სამწუხაროდან მცირე დროში რაც მოახერხეთ სულ ეს იყო. მადლობა. თუმცა ძალიან საინტერესო და მრავალი კუთხით შეიძლება გაიშალოს და საუბრობთ. ეს აღსასაწყისში აღნიშნეთ თქვენ, რომ შემთხვევითი არაფერი არ არის ახარებაში, ჩვენ კარგად ვიცით, თუმცა ხაზგასასმელია ის, რომ სამი მოციქული საუბრობს აი ამ კონკრეტულ სასწაულის შესახებ და ჩვენ ყურადღება წლების განმავლობაში ორჯერ გვახსენებს ხო ეკლესია. კეთილი, უმრავლესი მადლობა მამა კახაბერ, მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი ღადარინელთა სოფელთან ეშმაკეულების განკურნების შესახებ საუბრობდა.